შრომის კოდექსი და ქვეყანაში ეკონომიკურ-ფინანსური კუთხით მიმდინარე ცვლილებები დღეს ბიზნესმენებთან შესაბამისი უწყებების მინისტრებმა განიხილეს. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ინიციატივით დაგეგმილ შეხვედრას ეკონომიკისა და ფინანსთა მინისტრები და ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ესწრებოდნენ. წამყვანი კომპანიების წარმომადგენლებმა მინისტრებთან შრომის კოდექსში მიმდინარე ცვლილებები დეტალურად განიხილეს. დღესვე ცნობილი გახდა, რომ ფინანსთა მინისტრს გარკვეული უფლებები შეეზღუდება. ფინანსთა მინისტრს აქვს უფლება განმარტოს კოდექსი. რაც თავისთავად ცხადია, არასწორია, არასამართლიანია და ეს ქმნის ბიზნეს გარემოს არასტაბილურობის ძალიან დიდ ალბათობას, ამიტომ ფინანსთა მინისტრი და ფინანსთა სამინისტრო გამოვიდა ინიციატივით, რომ ასეთი უფლებამოსილება ფინანსთა მინისტრს ჩამოერთვას და მხოლოდ საქართველოს პარლამენტი იქნება უფლებამოსილი, რომ განმარტოს კოდექსი და მხოლოდ სასამართლო იქნება უფლებამოსილი შეამოწმოს თუ როგორ სრულდება ეს კანონი. შრომის კოდექსი ძალიან მტკივნეულ საკითხად რჩება და ჩვენ პირობა მივეცით, რომ კიდევ ერთხელ იმ საკითხების შესახებ გვექნება მსჯელობა საპარლამენტო კომიტეტებზე განხილვის დროსაც ჩვენ აუცილებლად ჩავერთვებით კიდევ და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ის ბალანსი კიდევ უფრო გამოვასწოროთ. კომუნიკაცია ბიზნესთან არის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რომელიც განაპირობებს ეფექტურ სახელმწიფო პოლიტიკას ყველა მიმართულებით და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ესეთი შეხვედრები მაშინ, როდესაც ქვეყანა იმყოფება გარდამავალ ძალიან რთულ და ძალიან მნიშვნელოვან პერიოდში. ვისაუბრეთ იმ პრობლემებზე, რომელიც დაგროვებული არის დღეს ბიზნესში, საკმაოდ ბევრზე ოპერატიულად შემოთავაზებებიც მივიღეთ როგორც ფინანსთა მინისტრისგან, ასევე ეკონომიკის მინისტრისგან. ქონა საუბარი შრომის კოდექსზე.